Dat gadro, ჩვენ თქვენ წინაშე წასდგეს უცნაური ნიჭით დაჯილდოებული ადამიანი მარიამ მტარიაშვილი. გამარჯობა. როგორ ახალ? კარგად. ხوار გვატყუე. აი მიესალმე, მიესალმე. რა ქვია შენ? Mariam, ძალიან კაი გოგო ხარ. აბა მოდი აქეთ ალბათ იმედია, აბა ეს თვილა რა ვაიდება აქ. ეს აქ დავდგები სადღაც. მიდი გენცვალე. რა ხდება? მე დამაკვალიანეო. ხო. ეხლა მარიამი დაუკრავს. ჩაულებრივი პატარა, რომელიც ძალიან ნიჭიერია და ეხლა გვაჩვენებს ამას, აი. აბა, გვაჩვენე მარიამ. Сул მიკვირდა რატო მახსნა ესე იგი იდო იქ პიანოზე სახში წვანე კაშნების სოლოს თურმე ის არ უნდა აიღო და იმაზე იყრება და შენ ეთყობა არ აღაცალეს და ზედა დაუკარი ძალიან კარგი გოგო ხარ დიდი მადლობა რომ ჩვენ გადაცემაში მოხვედი აი მარიამ მტარიაშვილი ძალიან უცნაური და ძალიან ნიჭიერი ბავშვი მოკლედ 91 94 59-ზე დადეკეთ აგერ რო დარეკა ამ ბავშვმა ჩვენ გეგონა რომ უფროს უნდა დაერეკა და პატარამ დაერეკა გავიგეთ რაც უნდა და მე ნახეთ და აგერ ყველა მთელმა საქართველომ და არა მარტო საქართველომ გაიგეთ ესეთ ნიჭიერი და უცნაური ბავშვის არსებობის შესახებ სხვებმაც დაერეკეთ და თქვენ შესახებაც ამცნეთ საზოგადოებას ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს რეკლამის შემდეგ წამოვიდეთ